სკოლამდელი ასაკი 7 წლების ბავშვის განვითარებისთვის უმნიშვნელოვანესი ეტაპია ამ პერიოდში ყალიბდება ბავშვის ფსიქიკა და შესაძლებელი ხდება მისი ინტერესების დაახლოებით ამოცნობა აქედან გამომდინარე ბაღი მთელი თავისი სწავლების სისტემით შეუსრულებლად თამაშობს ბავშვის ჩამოყალიბებაში ერთ-ერთი მეთოდი რომელიც ბაღის სისტემაში ბავშვის განვითარებას წინაპლანზე აყენებს ვოლდორფის სახელითაა ცნობილი ვოლდორფის მეთოდის მიხედვით ბავშვი არის არა მხოლოდ შემსრულებელი რაიმე ტიპის ღონისძიებების, არამედ დამგეგმავიც, ის ჩართული ასაკისა და შესაძლებლობების მიხედვით ყველა იმ პროცესში, რაც მას ეხება. უფრო დეტალურად მეთოდის შესახებ საუბარ Skype-ში მირანდა დიზიკურთან გავაგზავნოთ. მირანდა სამი ბავშვის მშობელია და მისი სამივე შვილი ვოლდორფის ბაღისა და სკოლის სახსაზრდელია. მოგესალმებით, ხალხო მირანდა. მოგესალმებით. ჩვენ ვისაუბრეთ სტუდიაში ბავშვთა ფსიქოლოგთან, აი თქვენ პირადად აი ვოლდორფის სისტემაზე გვინდა რომ გესაუბროთ და აი მის უპირატესობაზე გვითხარით პირველ რიგში რითია უპირატესი იმ სისტემაზე, რაზეც თქვა ჩვენი ბავშვები სწავლობენ საჯარო თუ კერძო ბაღებში. რატომ შეარჩიეთ ვოლდორფის სავაჟო ბაღი? უპირატეს სკოლისა მინდა ორი ფაქტორი გამოვყო. ერთი არის ის, სანამ გადავა ვოლდორფის მეთოდზე, როგორ ავიფავ სახელმწიფო ბავშვებს ჩვენს ქვეყანაში, როდესაც პირველი ისი ბავშვთა უფლებების დღე არ არის დასრულების დღე. ანუ ბავშვს არ აქვს საშუალება რომ იყოს მშობლებთან ერთად. ეს არის მე მგონი კარგი მაჩვენებელი, როგორ აღვიქვა ჩვენ ბავშვებს. მეორე მხარე ის, რომ რამდენიმე დღის წინ მომიწია საბავშვო თავშეკილებაზე ყოფნა და თითქმის ყველა ბავშვმა ლექსი თქვა სამშობლოზე, ათტროფიანი აბსოლუტურად გაუაზრებლად იცოდნენ ბავშვებმა და ერთადერთი უყავი მე ვინც იცოდა საბავშვო ლექსი. ეს კარგად აჩვენებს, ეს ალბათ პროცენტულად მასიურად საუბრობ და არა რაღაც დავშოთ გამონაკლისზე. კარგად მეტყველებს იმაზე, თუ როგორ აღიქავენ მშობლები ბავშვებს და რა მათთვის რა არის მნიშვნელოვანი, რომ იცოდეს ბავშვი. ახლა რაც შეეხება ვოლდორფის მეთოდს, პირველ რიგში გამოყოფთ იმაზე, რომ ბავშვებს უწევთ ბუნებრივ სათამაშოებთან შეხება. მე ხა ვუყურებდი თავს ეძებდი თქვენ სიუჟეტებს და სამწუხაროდ ბაღებში არის ისეთი სათამაშოები, ისეთი ტიპის სათამაშოები, პლასმასის სათამაშოები, რომლებიც უნდა გითხრათ ოკი არ ავითარებს ბავშვებს, პირიქით დაფერხებს მათ გამოცდილებას. ანუ უფრო დეტალურად თუ აუხსნათ, ხალხო მირანდა, თუ აყურებას რას ნიშნავს, ანუ ბუნებრივი სათამაშოები, ანუ კონკრეტულად რაზე არის აქცენტი გაკეთებული? ანუ ბუნებრივი სათამაშოები ნიშნავს იმას, რომ ვოლდორფის ბაღში გამოიყენება მხოლოდ ხის სათამაშოები და ნაქსოვი სათამაშოები, რასაც თვითონ ქმნიან ბავშვები და პედაგოგები. ანუ თქვენ ვოლდორფის ბაღში ვერ ნახავთ პლასმასის სათამაშოს, რომელიც არის ცუდი შემთხვევა, სათქმა უნდა. ეს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მხარე. მეორე ის, რომ ყველა ჯგუფში არის შერეული ასაკი. რას ნიშნავს ეს? რომ არ არის დაყოფილი, რა უნდა იყოს 2-დან 3-მდე ან 5-დან 6-მდე. ამ შემთხვევაში ბავშვი ძალიან კარგად სწავლობს, უფროსი სწავლობს პატარასთან ურთიერთობას, როგორ უნდა ურთიერთოს, როგორ უნდა ასწავლოს და უთმოს და პატარა სწავლობს დიდისგან, როგორ უნდა მიბაძოს ბუნებრივად და როგორ უნდა. მაგრამ ქალათო მირანდა, არ არსებობს რისკი იმისა, რომ შეიძლება პატარა იყოს დაჩაგრული უფროსი ასაკის აღსაზრდელისგან, იმიტომ რომ ხშირად ხდება ბაღში მსგავსი შემთხვევები, როდესაც ამიტომაც არის ჯგუფები დაყოფილი ასაკთან მიმართებაში. ვოლდორფის ძირითადი პრინციპი, მეთოდი არის ეს, რომ იყოს აუცილებლად შერეული ასაკი. რომ არ იყოს შერეული ასაკი, ეს ბაღი არ არსებობს. ეს არის ერთ-ერთი ძირითადი პრინციპი და აი ამას გიხსნით, რომ ის შერეული ასაკი ზუსტად ახლა ვერ მეტყვით თქვენ, რომ ხუთი წლის ბავშვები რომ არიან ერთად იქ არ ხდება და უშოთ ერთმანეთის დაჩაგვრა. არა, აქ რა თქმა უნდა არის მნიშვნელოვანი მასწავლებლის პროფესიონალიზმი, მასწავლებელი როგორ ერევა, რა დროს ერევა, არის თუ არა საერთოდ ჩარევა საჭირო ასეთ დროს. აი კონკრეტული მაგალითით რომ მოგახსენოთ, და უშოთ ჩემი მეგობრის შვილი და ჩემი შვილი ერთად იყვნენ ბაღში და ჩემი მეგობრის შვილი იყო უფრო ძლიერი და უფრო ადვილად ართმევდა თავს რაღაცებს და ცოტა ჩაგრავდა ჩემსას. და თითქოს რომ დააპირა ჩემი მეგობარმა ჩარევა, მას ეპო მაუხსნა, რომ ის არის მისთვის ყველაზე კომფორტული მასწავლებელი და ჩვენ მოგვეცდა, რომ თვითონ ბავშვები გაარკვევდნენ ერთმანეთში ურთიერთობას და რა თქმა უნდა ეს ასეც მოხდა. დავამატებდი იმას, რომ მშობელი როგორ უნდა იყოს ინფორმირებული და
რატომ უნდა იყოს იმაზე უკეთესი, ვიდრე შეიყვანა, როდესაც ამ შეიყვანდა ბავშვს ბაღში. მშობელთან ინტენსიური კომუნიკაცია აქვს ბაღს და ჩვენ ძალიან ხშირად გვიტარდება იგივე ტრენინგები, მშობელთა შეკრება და აქედან გამომდინარე ჩვენ მეთოდს ძალიან კარგად ვეცნობთ, რომ ჩვენ როდესაც გადავწყვეტეთ ამ ბაღში ბავშვების მიყვანა, პირველი მოთხოვნა რაც იყო და სანამ შევარჩევდით ბაღებს და მოვიარე ძალიან ბევრი ბაღი, ყველგან თავაზობდნენ გრანდიოზულ ზეიმებს და მეორად ენას ინგლისურს. და ჩვენ რა თქმა უნდა მე პირადად კატეგორიულად უარსამბობდი ეგრევე, იმიტომ რომ ეს არის ასაკი, როდესაც ბავშვმა უნდა შეიმეცნოს ბუნებრივად გარემო და რაც მთავარია ითამაშოს და ამ თამაშის დროს ისწავლოს რაღაც წესრიგი. რა შეეხება ზეიმებს, აუცილებლად გავუსვავდი ხას, რომ ზეიმს კატეგორიულად ვეწინააღმდეგებდი. ვალდორფის ბაღშიც არის რაღაც ტიპის ფერხულები, სადაც ბავშვები თავის მონაცემებს გაჩვენებენ, მაგრამ პრინციპი არის ესეთი, ჯერსეთი მშობელი არასდროს არ ერევა, რა უნდა თქვას ბავშვმა და რა უნდა თქვას. ეს არის ჩვენთვის მოულოდნელი სურპრიზია, ბავშვები რა შემოგთავაზებენ. მეორეს ერთი არასდროს არავინ არ გამოდის და ლექს არ იძახის ზეპირად. ისინი ყველანი რაღაც განსაზღვრულ ტიპის ლექსებს ამბობენ ერთად და რაღაც პატარ-პატარა მინი სპექტაკლში თავის პატარ-პატარა როლები აქვს, რომელსაც რაღაცას კი არ იზეპირებენ, ყოველდღე ბავშვები სხვადასხვა როლს თამაშობენ და ირგებენ და მათთვის ეს სიამოვნებაა და მშობლების დასწრება, როდესაც ბავშვი თვითონ ამაში ძალიან დიდ სიამოვნებას იღებს და არ არის აქცენტი იმაზე, რომ რაღაც დიდი ლექსი უნდა იცოდეს ზეპირად და მას მოეთხო რაღაც მოთხოვნების წინაშე არ დგას. ეს ბუნებრივი პროცესია მისთვის, რა თქმა უნდა, რომ მისთვისაც და შობისთვისაც არის ძალიან სასიამოვნო. ძალიან ბევრი თემაა ისეთი. ასე ვთქვათ, მირანდა, ვიდრე გავაგრძელებთ საუბარს, გვინდა ჩვენთან ერთად დახოთ თქვენ გამოკითხვა და გაიგოთ მოქალაქეების აზრი, ფიქრობენ თუ არა ისინი თქვენნაირად. ნახოთ ჩვენი გამოკითხვა და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. ნახოთ გამოკითხვა, მე სანიხონებიძე მომწერ. განიშნულება აქვს საბავშვო ბაღების ღონისძიებებს. ერთის მხრივ აუცილებელია ბაღებისთვის ღონისძიებები, რადგან ბავშვები ამასახშივე უნდა მიეჩვიონ ურთიერთობას აუდიტორიასთან და სასურველია, რომ ეს ხდებოდეს ხშირად მათში, თუნდაც იყოს უბრალოდ მასწავლებლებისთვის წარდგენა ან მშობლებისთვის წარდგენა მათი მხრიდან. მე ვფიქრობ, რომ ეს არის კიდევ ერთი საშუალება ბავშვებისთვის, რომ რაღაც აი იმ ეტაპზე იპოვონ საკუთარი თავი, წარმოაჩინონ, აჩვენონ არამარტო ოჯახს, უკვე საზოგადოებას. პირველ რიგში გართობის საშუალება ერთ-ერთი საუკეთესო ვარიანტია გართობის ბავშვებისთვის და არამხოლოდ გართობის, არამედ ღონისძიების დროს მონაწილეობასაც ღებულობენ. აუცილებელია პირველ დაწყებით საფეხურზე ბავშვი ღონისძიებებში მონაწილეობდეს, აქედან იწყებს ის ამ საფეხურიდან იწყებს განვითარებას და აუცილებელია, მე ვფიქრობ. და ბავშვი რამდენად უნდა მონაწილეობდეს დაგეგმოში ამ ღონისძიების? ალბათ უნდა მონაწილეობდეს რა კუთხითაც, რომელი კუთხითაც მას შეუძლია ღონისძიებაში მონაწილეობა მიიღოს, აი იმ კუთხით უნდა შეეცადოს აღმზრდელი მიაღებინოს მონაწილეობა და აქედან გამომდინარე უნდა მიიღოს დაგეგმოში მონაწილეობა. სტუდიაში მხატვას მასწავლია. მე მაგათა ჩემი აზრით თუ გაინტერესებთ, ბავშვებს მშობლებმა არაფერი არ უნდა დაუგეგმოს. ბავშვების სურვილზე უნდა იყოს ყველაფერი აგებული. ჩემი აზრი ესეთია და ზოგადად ბაღმა უნდა ჩაატაროს პატარა ღონისძიება და ამით უნდა დამთავრდეს, სადაც წარმოჩინდება ამა თუ ბავშვის შესაძლებლობა. რა თქმა უნდა, უნდა იყოს მაქსიმალურად დაცული ბავშვების ინტერესები პირველ რიგში და შემდეგ მათი პროგრამის ხელშეწყობა. მშობლის მისიაც ისაა, რომ ხელი შეუწყოს, მაგრამ არა საპირისპირო მიმართულებით, მე ეს მინდა და ეს უნდა გააკეთოთ. მე ვფიქრობ, რომ უნდა გეგმავდნენ ბაღის პედაგოგები ბავშვებთან ერთად, იმიტომ რომ შეიძლება ეხა ბავშვს კონდეს სურვილი, მაგრამ ვერ ახერხებდეს ან პირიქით. ბავშვს რაც არ მოწონს, მას ისე ვერ გააკეთებს, როგორც საჭიროა და ამიტომ ძალიან დიდი ყურადღება არის იმას გასამახვილებელი, რომ ბავშვების აზრებს ყურადღება გავამახვილოთ და გავითვალისწინოთ ბავშვების აზრები. წინააღმდეგი ვარ მას ესეთი რაღაცეების, რომ ძალდატანებით ბავშვები მიიყვანო ისეთ რაღაცაზე, რაც არ ცურს. ანუ ხდება მშობლების სურვილის მიხედვითაც, მაგრამ რა ვიცი, ახლა ისეთი ის მოდის ბავშვები, რომ ალბათ თავიანთი სურვილის მიხედვითაც უფრო ხდება, რომ რაზე უნდათ, რა წრეზე შესვლა. ჩვენ ვაგზელებთ საუბარს Skype-ში ქალბატონ მირანდა ზიგურთან. ქალბატონ მირანდა, მინდა გითხოთ, აი გასაგები არის ჩვენი მოქალაქეების მოსაზრება, თქვა უმრავლესობა ეთანხმება მასო ზეიმები აუცილებლად. არსებულ მოდელს ეთანხება, თუმცა ჩვენ თქვა კარგი მოდელის სახით გვაქვს აქ ვალდორფის
სისტემა ვალდოფის მეთოდიდან ვაზევსაურებს. ანუ რა შეიძლება რომ ეს მეთოდი გავრცელდეს საჯარო და კერძო ბაღებზე მთლიანად საქართველოში და თუ შეიძლება მისი დანერგვა ნუ ხომალდი დიდ ფინანსებთან დაკავშირებული რეალური რამდენი ამეთ არის? რეალური ნამდვილად არის, რა თქმა უნდა, აქ არის მეთოდზე საუბარი, რომელიც ფინანსებთან ნამდვილად არ არის კავშირში. ეს არის ალბათ კეთილი ნება. უბრალოდ როგორც დაუღრიშნე, რომ საერთოდ ბავშვის აღქმა ჩვენს ქვეყანაში ცოტა არის რთულად, იმიტომ რომ პირველი ივლისი არ არის დასვენების დღე, მშობელი არის, ვერ ბავშვთან ერთად არ არის. ანუ ძალიან რთულია ველაპარაკო სახელმწიფოს იმ სტანდარტებზე, რომ ბავშვის მომავალი დაგეგმოს და აწყოს ვარდოფის მეთოდის მიხედვით, მაგრამ თუ ეს მოხდება, რა თქმა უნდა, რომ ამას მივესალმები, იმიტომ რომ აქ პირველ რიგში ინდივიდუალურ მიდგომაზეა საუბარი, თუნდაც ის, რომ ბავშვს სკოლაში არიდებენ 6 წლინახევრის მინიმუმ თუ არ არის ბავშვი და 7 წლის, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ამ პერიოდში ძალიან კარგად უნდა მოწიდეს იგი მისი ფიზიკური სხეული და არ არის საჭირო გონებრივად მისი დატვირთვა. და ჩვენ როგორც წესი ჩვენი ახალმე რომ უნდა გავზარდო ბავშვები ძალიან მალე, ძალიან სასწრაფოდ შევიყვანო სკოლაში, დროზე ადრეც კი და ვატაროთ ბევრ წრეებს. და ეს დრო ბავშვობა 7 წლამდე არის ისეთი დრო, როდესაც ბავშვმა მაქსიმალურად უნდა შეიცნოს ყველაფერი თამაშით. თამაში არის ძალიან მნიშვნელოვანი. ახლა მე ვუსმენდი, იცით რა, გამეხარდა ის, რომ ძალიან ბევრი აღნიშნა, რომ ბავშვის სურვილებს უნდა დავყვათ და თუ ჩვენი შეკნება მივიდა იქამდე, რომ ბავშვის სურვილებიდან უნდა ვიმჟელოთ და მოვუსმინოთ მათ კარგად, მათ ძალიან კარგად იციან რა უნდათ რა. და ალბათ ძალიან სწორია ეს, თან გააჩნია ხომ ზეიმს ვი როგორ აღიქვავს. ჩვენთანაც არის ფერფულები, მაგრამ ზეიმი როგორც ასეთი არ ქვია. და ჩემი მეორე შვილი არის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე დაუნის სინდრომი აქვს და როგორც წესი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებთან მუშაობენ სპეცპედაგოგები, მაგრამ ვალდორფის პედაგოგს უკვე იმდენად სწორი განვითარება აქვს, სწორი მიმართულება აქვს, ის უკვე რეალურად არის სპეცპედაგოგი. და ის როგორც ჩემში და მე როგორც ჩვენ საჯარო ბაღებშიც არის ინკლუზიური განათლების არამარტო ჯგუფები, ისინი არიან ინტეგრირებული ჩვეულებრივი ჯგუფებში. დიახ, საჯარო ბაღებში ნორმალურად მიმდინარეობს ეს პროცესი, ნამდვილად ვიცი რომ მუშაობენ კარგად და კარგად მიმდინარეობს ეს პროცესი და არის წარმატებული მაგალითებიც. უბრალოდ მე ხას ვსვამ იმას, რომ კერძო ბაღს ამის საჭირო, ანუ არა აქვს ვალდებულება რომ მას ყავდეს სპეცპედაგოგი. ალბათ ოპტიმალური ვარიანტი იქნება ვალდორფის მეთოდი და პლუს ამას ის კარგი რაც არის საჯარო ბაღებში, ეს ორი ერთად გაერთიანებული ალბათ ძალიან კარგ შედეგს დადებს საბოლოო ჯამში. დიდი მადლობა ქალბატონ მირანდა რომ იყავით ჩვენი სტუმარი და დაგვითმეთ დრო. წარმატებებს გისურვებთ.